გამარჯობა მეგობრებო, ჩემი სახელია ნიტა, მე ვარ 7 წლის და დღეს მე მაქვს გამოფენა. ეხლა წაგიყვანთ და განახებთ ჩემს ნახატებს. ეს ნახატი აღდგომის თემაზეა. ეს კიდე ღამეა, სახლებში შუქიანთია და ქალი არის ბედნიერი. ის არის ხეები, ბუნება და სახლი. ეს ულამაზესი გოგო არის ბალერინა. ეს არის ნატურმორტი. აქ კი ვხედავთ ფიროსმანის მეთევზეს. ესეც ულამაზესი პორტრეტი. მეგობრებო და კიდე ეს არის ჩემი ნახატი. აქ ვხედავთ პატარა უფლის წულს და ჩემს სუსუ პირველ ნახატ პეპელას. ულამაზესი ნიტა კიკნაძე. ასევე გვექნება ესეთი სუვენირი, რომელიც მე დავხატე და პალიტრა. მეგობრებო, მე უკვე მოვედი სახლში, ვეცადე ყველაფერი მეჩვენებინა, მე ძალიან მომეწონა გამოფენაც და ჩემი საჩუქრებიც. ძალიან მიყვერხართ და ნახვამდის.